თითოეული ჩვენგანი ყოველ დღე და ყოველ კვირა თუ არა დარწმუნებული ვარ ცხოვრებაში ერთხელ მაინც ყოფილა კინოში 3D ფილმზე. შეიძლება ზოგიერთ თქვენგან 3D მონიტორიც აქვს სახლში და 3D თამაშებს უბერავს. თუ გაინტერესებთ რა არის ეს 3D, რა ტექნოლოგიაა და როგორ მუშაობს, უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, იმიტომ რომ ყველაფერი იქნება მარტივად და გასაგებად. დავიწყოთ იმით, რომ ადამიანის თვალები ერთმანეთისგან დაშორებულია 6.35 სანტიმეტრით. ორივე თვალი ხედავს ერთმანეთისგან დამოუკიდებლად, ხედავს ერთი და იგივეს, მაგრამ ამ დაშორების გამო ერთი და იგივე ობიექტს ხედავენ სხვადასხვა რაკურსით. ტვინი კი ამ სხვადასხვა რაკურსით დანახულ გამოსახულებებს აერთიანებს, რის ხარჯზეც ჩვენ ვხედავთ უფრო სიღრმისეულ, ანუ 3D გამოსახულებას. იმაში, რომ თითოეული თვალი ხედავს სხვადასხვა რაკურსით, შეგიძლიათ მარტივად დარწმუნდეთ, აიღეთ ესეთი თითი, მორიგეობით დახუჭეთ ხან ერთი, ხანაც მეორე თვალი. აქედან გამომდინარე, იმისთვის რომ რაღაც გამოსახულება იქნება ეს ფოტო თუ ვიდეო, აღვიქვათ 3D-ში, ჭირდება ერთი და იგივე ობიექტის, ერთი და იგივე კადრის ორი სხვადასხვა რაკურსი და თითოეულმა თვალმა უნდა აღიქვას მისთვის განკუთვნილი კადრი, ანუ მისი კუთხიდან დანახული ეს გამოსახულება. თუ თქვენ შეგიხედავთ 3D ფილმისთვის 3D სათვალის გარეშე, შეამჩნევთ, რომ გამოსახულება არის გაორებული, რაც განპირობებულია იმით, რომ 3D ფილმებს იღებენ ორი კამერით, რომლის ობიექტივებიც ერთმანეთისგან დაახლოებით ისეა დაშორებული, როგორც ადამიანის თვალები. სწორედ ამიტომ გვაქვს 3D კინოში ორი გამოსახულება. ხოლო რაც შეეხება იმას, თუ რა როლს ასრულებს სათვალეები და რანაირად გამოდის ისე, რომ თითოეული თვალი ღებულობს მხოლოდ მისთვის განკუთვნილ გამოსახულებას, ამაზე ახლა ვისაუბრებთ. მაშასე არსებობს ორი ტიპის 3D სათვალე. ესენი არიან აქტიური და პასიური სათვალეები. მოდი დავიწყოთ პასიურით, იმიტომ რომ ეს არის უფრო გავრცელებული და დარწმუნებული ვარ ყველას გინახავთ და ჩვენ 3D კინოთეატრებში სწორედ ესეთი პასიური 3D სათვალეები ხვდება. პასიური 3D სათვალი არსებობს ორი ტიპის. პირველი, ალბათ ფილმებშიც ძალიან ბევრჯერ გინახავს, ეს არის როცა სათვალი არის თითქოს ხაღალდისგან, თუმცა მატერიალს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, თავარი არის მისი ლინზები. ერთი ლინზა არის წითელი, მეორე ლურჯი, თუმცა შეიძლება სხვა ფერებიც იყოს, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ესეთ შემთხვევაში გამოსახულება 3D, რომელიც გადმოიცემა, შედგება ორი კადრისგან. ერთი კადრი, რომელიც არის მარცხენა თვალისთვის განკუთვნილი, არის წითელ ფერებში, მარჯვენა თვალისთვის განკუთვნილი კადრი არის ლურჯ ფერებში. მარჯვენა სათვალის ლინზა, რომელიც არის წითელ ფერებში, ნახულობს და შეუძლია გაატაროს მხოლოდ ის ფერები, რომლებიც განკუთვნილია მარცხენა თვალისთვის და არის წითელ ფერებში. მარჯვენა თვალისთვის განკუთვნილი ლურჯი კადრები ცაკეთებს იგივეს, ოღონდ უკვე მარჯვენა ლინზაზე, რომელიც არის ლურჯი ფერის. ესეთნაირად გამოდის, რომ ორივე თვალი ღებულობს მისთვის განკუთვნილი რაკურსით გადაღებულ კადრს და ესეთნაირად ერთად ვღებულობთ 3D-ს. რაც შეეხება მეორე ტიპის პასიურ 3D სათვალეებს, ამ შემთხვევაში არ გამოიყენება ფერებთან თამაში და გვაქვს საქმე პოლარიზაციასთან. ეს სათვალეები გამოიყურება ესე და გვხვდება თანამედროვე კინოთეატრებში. ამ შემთხვევაში გამოსახულება, ორი სხვადასხვა გამოსახულება, რომელიც განკუთვნილია სხვადასხვა თვალისთვის, გადაიცემა სხვადასხვა კუთხით და პოლარიზებულ ლინზებს აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ გაატარონ მხოლოდ კონკრეტული კუთხით გარდატეხილი გამოსახულება, ანუ სინათლე. ანუ მარცხენა ლინზა ატარებს მხოლოდ მარცხენა თვალისთვის გადაცემულ გამოსახულებას, მარჯვენა კი შესაბამისად მარჯვენა თვალისთვის. ამ ტექნოლოგიის პლუსები გახლავთ ის, რომ არის ძალიან იაფი ესეთი სათვალეები, ასევე უზარმაზარი პლუსია ისიც, რომ არ გვეღლება თვალები და შეგვიძლია ძალიან ძალიან ბევრი ხანი უყუროთ ესეთი ტიპის 3D გამოსახულებას. რაც შეეხება მინუსი გახლავთ ის, რომ გამოსახულებას არ აღვიქვამთ სრულ ზომაში, ანუ გაფართოებაში. თუ მაგალითად ესთვის კინოთეატრში გადაეცემა კინო 1920-1080 გაფართოებით, ჩვენ მას აღვიქვამთ მხოლოდ 1920-550 გაფართოებაში. ანუ ესე რომ ვთქვათ, სიმაღლეში ცოტა აკლდება. რაც შეეხება აქტიურ 3D სათვალეებს, ესეთ შემთხვევაში არ გვაქვს გამოსახულება გაორებული, არის ჩვეულებრივი სუფთა მკაფიო გამოსახულება, თუმცა აქ ხდება შემდეგნაირი რაღაცა. უშუალოდ სათვალესაც და ტელევიზორსაც აქვთ ინფრაწითელი გადამცემი და ეს ტელევიზორი რას აკეთებს? უშუალოდ სათვალეზე აგზავნის სიგნალებს და აი ამ სათვალეს ლინზებს მორიგეობით გვიკეტავს. ანუ ხან მარჯვენა ლინზა იკეტება და აქედან ვერაფერს ვერ ხედავთ, ხან მარჯვენა. თუმცა ეს ყველაფერი ხდება იმდენად სწრაფად, რომ ჩვენ ამის აღქმას ვერ ვასწრებთ ვერანაირად და ჩვეულებრივად ხედავთ თითქოს. მაგრამ ამის აღქმას ასრებს ტვინი და გამოდის, რომ ტვინი მორიგეობით ღებულობს გამოსახულებას სხვადასხვა რაკურსით,
და ესეთნაირად ტვინი ტყუდება და ფიქრობს რომ აღიქვამს 3D-ში და ეს რეალურად იძლევა 3D ეფექტს. ესეთ სათვალეებს ეწოდება აქტიურ ჩამკეტიანი 3D სათვალეები. მათი თავისებურება არის ის, რომ მათ გამართულად მუშაობისთვის და საერთოდ მუშაობისთვის ჭირდებათ ელემენტები. ელემენტების გარეშე ეს ლინზები უბრალოდ ვერ ჩაიკეტება და ტელევიზორისგან ვერ მიიღებენ ინფრაწითელ სიგნალს. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ჩვეულებრივ კომფორტულად ვიდეოს საყურებლად იმისთვის, რომ ადამიანმა ვერ შეატყოს რაიმე შენელება საჭიროა რომ გამოსახულება გადაიცემოდეს წამში მინიმუმ 24 კადრი წამით. თუმცა როდესაც ჩვენ გვაქვს საუბარი აქტიურ ჩამკეტიან 3D სათვალეებზე, აუცილებელია რომ გამოსახულება გადაიცემოდეს მინიმუმ 48 კადრი წამით. რაც შეეხება ამ ტექნოლოგიის პლუსებს, პირველი ალბათ არის ის, რომ გაფართოებას არ კარგავთ და გამოსახულებას ნახულობთ სრულ ზომაში, ანუ იგივე ზომაში, რა ზომაშიც გადაიცემა ეს პასიური 3D ტექნოლოგიისგან განსხვავებით. რაც შეეხება ამ ტექნოლოგიის მინუსებს, პირველ რიგში ეს არის ძალიან ძვირი ტექნოლოგია, ამას გარდა გამოსახულება არის უფრო ბნელი ვიდრე პასიური 3D შემთხვევაში. ეს განპირობებულია იმით, რომ თვალები მორიგეობით, ესე ვთქვათ, გვეხუჭება, ვერაფერს ვერ ხედავთ და ჯამში იძლევა იმ ეფექტს, რომ არის გამოსახულება უფრო ბნელი. ამას გარდა ესეთი 3D შემთხვევაში, როგორიც არის აქტიურ ჩამკეტიანი 3D, თვალები ძალიან მალე ეღლება ადამიანს ამ გამუდმებითი თვალების ჩაბინდვის გამო, ესე ვთქვათ, და უბრალოდ იღლება და იწევებს თავის ტკევილებსაც. იმედი მაქვს მოგეწონა ვიდეო, დღეისათვის სულ ეს იყო, ჩვენ ერთმანეთს ახალი თემებით მომავალ ვიდეოებში შევხვდებით.